კონცეფციასთან დაკავშირებით და ამის შემდგომა შესაძლებელი სიგარეტის მოხდება საბოლოო მერე ფუნქციონალური კომი იყოს. ჩვენს პრობლემა გაიგეს ფაზი და მოვიდეთ. იმისაზე არის სწორი, არასწორი და შევაჯერეთ პოზიციებს და ამის შემდეგ უკვე სიმისტროსთან და ცალკე კიდე პარლამენტის პარტნიორებთან საპოტრებას ეხება. მართლობის ეროვნული ასოციაცია შედგება მუნიციპალიტეტებისგან, ანუ ჩვენი დამფუძნებლები არიან ყველა მუნიციპალიტეტი. აქედან გამომდინარე, როდესაც რაღაცა კანონმდებლობა გააცხოვება ხდება, ამ შემთხვევაში დაეხება ეს თვითმართველებებს, ამ შემთხვევაში ასოციაციასაც გარკვეულწილად ეკითხებიან პოზიციას მისას, ხოლო პოზიციას ის ვერ ჩამოაყალიბებს, თუ არ იქნება შეჯერებული ეს პოზიცია ყველა მუნიციპალიტეტთან. ყველა შეხვედრა გვაჩვენებს ზოგად სიტუაციას და ამის შემდგომ უკვე თვითმართველობის ასოციაცია გააკეთებს ჩამოყალიბებულ თავის რეკომენდაციას, რომელსაც გადააგზავნეს შესაბამისად, ანუ იმ სამუშაო ჯგუფებში, რომლებიც შექმნილი არის. ექსპერტებმა წარმოადგინეს თავიანთი ხედვები თვითმართველობის განვითარებაზე, განსაკუთრებით სტრატეგიაზე თვითმართველობის განვითარებისა და ბუნებრივია, რომ საუბრის დროს ძალიან ბევრი საინტერესო მოსაზრება გამოითქვა. მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია ის დამოუკიდებლობის საკითხი, თუ თვითმართველობები როგორ უნდა განვითარდეს, როგორი უნდა იყოს პერსპექტივა, როგორი უნდა იყოს მართვა თვითმართველობებისა, სტრუქტურა როგორი უნდა იყოს და ეს საკითხები ისეთია, რომელიც თვითმართველობის ხელმძღვანელებს ძალიან აინტერესებს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი თვითმართველობების განვითარებისთვის. ცვლილებები შეეხება მუნიციპალურ თანასაზოგადოებაში ტერიტორიული ორგანოების დაბრუნებას, ანუ თემში ადგილობრივ დასახლებაში ტერიტორიული ორგანოს გაჩენას, რომელიც დაემყარება ასევე თემის წარმომადგენლობითობას. ცვლილებები ალბათ სავარაუდოდ შეეხება ინსტიტუციური მოწყობასაც გარკვეულწილად, უფლებამოსილებების ნაწილსაც, იქნება გამომდინარე კონსტიტუციაში წერება ევროპული ქარტის ჩანაწერი, თვითმართველობის კომპეტენციები არის სრული და ექსკლუზიური. და რა თქმა უნდა, მისასალმებელი იქნება, თუ ცვლილებები შეეხება დაგეგმარების პროცესის მოწესრიგება.